20 მარტიდან ა კატეგორიის ტაქსის ნებართვების გაცემა შეწყდა, რაც იმას ნიშნავს, რომ 1 აპრილიდან ლიცენზიის მფლობელებს ის უადო სარგებლობაში გადაეცემათ. ა კატეგორიის ტაქსის ლიცენზია ფასიანი ქაღალდი ხდება. მფლობელს ლიცენზიის როგორც იჯარით გაცემა, ისე გაყიდვა შეიძლება. ფასკი თავად ბაზარი დაადგენს. Ну, ალბათ მე ვფიქრობ, სადღაც 15-20 ლარი დღეში ეს გამოვა 500-600 ლარი თვეში, რა რო არც ვინც იქირავს იმას გაუჭirdეს იმის გადახდა და ჩვენც რაღაც სარგებელი მივიღოთ თუ გადავწყვიტავთ რა თქმა უნდა გაქირავებას. გაყიდვის შემთხვევაში დავადებდი 1-5000 დოლარს. გაქირავების შემთხვევაში? გაქირავების შემთხვევაში კი 1000 ლარი თვეში. Процесები უფრო მეტად თვალსაჩინო 1 აპრილიდან გახდება, მას შემდეგ რაც ტაქსის მძღოლები ლიცენზიებით ვაჭრობას დაიწყებენ. ტაქსის ლიცენზიით დაინტერესებული პირები განსაკუთრებით ბოლო დღეების განმავლობაში გააქტიურდნენ. შედეგად, როგორც თბილისის ვიცე-მერი ამბობს, 1 აპრილს 35000-მდე უვადო ა კატეგორიის ლიცენზია იქნება ბაზაში. უკანასკნელ დღეებში დაახლოებით 3-4000-ით მოიმატა მსურველთა რაოდენობა. მუნიციპალიტეტი ყოველას მოემსახურა, განსაკუთრებით დიდი ზეწოლა იყო შაბათ დღეს, რეკორდული რაოდენობა გაიცა. მნიშვნელოვანი არის, რომ პირველად თბილისში შეიქმნა ტაქსის ნებართვის ბაზარი, რომელსაც მუნიციპალიტეტი მოემსახურება ელექტრონული ვებგვერდის საშუალებით. ტაქსების რეფორმის მესამე ეტაპით გათვალისწინებული ცვლილებები გასული კვირის მიწურულს საკრებულოში დაამტკიცეს. როგორც საკრებულოს უმრავლესობაში ამბობენ, ტაქსების ბაზარი გაჯერებულია. შესაბამისად, ეს ცვლილებები აუცილებელი იყო. ამის პარალელურად კი საკრებულოს ოპოზიციაში თვლიან, რომ 2 დღით ადრე აღნიშნულ საკითხზე მსჯელობა არასწორი იყო და მას მხოლოდ ფორმალური ხასიათი ჰქონდა. შეიძლება ითქვას, რომ ეს ბაზარი არის გაჯერებული და ნუ ამ ბაზარმა მოითხოვა და მიეწოდა კიდევა სრულად ის რაოდენობა, რამდენი საჭიროა. საკრებულო ხდება რაღაც აი გამტარი დადგენილებების, აი წინასწარ შეთანხმებული რაღაც პროექტები და ნოტარიუსის რაღაც ვალდებულების მქონე ორგანო გახდა და არა რეალური არსებითი განხილვის საკითხი. არ მიმაჩნია სწორად, რასაც იცახიან საკრებულოში გვიან გადაგზავნასთან დაკავშირებით. საკრებულოში არის რეგლამენტი, როდის უნდა გადმოიგზავნოს დოკუმენტი, რომ მოესწროს განხილვა და მისი დღის წესრიგში ჩასმა. შესაბამისად, ჩვენ ამ რეგლამენტს ვიცავთ. ტაქსების რეფორმის მესამე ეტაპის ფარგლებში ტრანსპორტისა და ურბანული სააგენტოს დაქვემდებარებაში ახალი სტრუქტურული ერთეულიც გაჩნდა. შესაბამისად, შევიდა ცვლილებები სააგენტოს ბიუჯეტშიც, დაკორექტირდა და 360.800 ლარით გაიზარდა. შეიქმნა სანებართო ანალიტიკური სამსახური, რომლის უფლება მოვალეობები სწორედ ტაქსის მძღოლების უვადო ა კატეგორიების ლიცენზიებზე დაკვირვება და მონიტორინგი იქნება. ასევე სააგენტოს დაემატა საგზაო მოძრაობის ორგანიზების სქემების კონტროლის სამსახური, რომელიც სტატისტიკურ ინფორმაციას მიაწვდის სანებართო ანალიტიკურ სამსახურს. დამატებით ორი სტრუქტურული ერთეული შექმნას და ამისთვის დამატებითი საბიუჯეტო სახსრების გამოყოფა საკრებულოს ოპოზიციაში კრიტიკულად აფასებენ. საკრებულოს კრიტიკას დღეს თბილისის მერიაში უპასუხეს. კონკრეტულ თანხით გაისახა 360.000 ლარია, წინააღმდეგ გივიყავით და ვაფიქსირეთ ოპოზიციამ პრაქტიკულად დამსწრე საზოგადოებამ ოპოზიციიდან. იქ ჩვენი ვარყოფთი დამოკიდებულება. თითქოს იყო რაღაც მოტივაცია, რომ აი მონიტორინგის რაღაც ჯგუფის ესე ვთქვათ სახეცვლილება იქნება ამ სამსახურის ფორმა. მაშინ ეს არ იქნებოდა მაშინ საჭირო ბიუჯეტში ასახულიყო იგივე ხარჯით ნაწილზე და 360.000 ლარი დამატებითი ხარჯი გავგებო. ტაქსის ნებართვების ბაზარი იმუშავებს ელექტრონულ პლატფორმაზე და იქ პირველ ეტაპზე უკვე ბრუნვაში ჩაშვებული არის ჩაშვება 35000-ზე მეტი ა კატეგორიის ნებართვა. შესაბამისად, ამას მომსახურება ჭირდება, ანალიტიკა ჭირდება, დაკვირვება ჭირდება, ტრენდებს უნდა შევხედოთ, როგორ განვითარდება მოვლენები და ცხადია ამაზე ტრანსპორტის სამსახურმა შესაბამისად დანაყოფებით უნდა იმუშაოს. საკრებულოს ოპოზიციაში ამბობენ, რომ ტაქსების რეფორმის მესამე ეტაპი არსებითად ტაქსის მძღოლებისთვის არაფერს არ ცვლის. მათი თქმით, დღეს ტაქსების ბაზარზე მომსახურების ხარესხი ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა, რომლის აღმოსაფხროლად გარკვეული სტანდარტები უნდა იყოს შემოღებული. ამ პოზიციას იზიარებენ სატრანსპორტო საკითხებში ექსპერტებიც, რომლებიც ამბობენ, რომ მთავარი აქცენტი მგზავრების უსაფრთხოებაზე უნდა გაკეთდეს, რაც ამ ეტაპზე ნაკლებადაა დაცული.